მეორეული საბურავების ლითონების ჟართის ექსპლუატაციიდან გამოსული სატრანსპორტო საშუალებებისა და მათი ნაწილების ადვილად აალებადი ან ფეთქებადი მასალის განთავსება რეალიზაცია იკრძალება. რეგულაცია ძალაში 1 იანვრიდან შევიდა და ეხება თბილისის სხვადასხვა ტერიტორიას. კერძოდ დედაქალაქში არის კონკრეტული ზონები, სადაც სრულიად აიკრძალა მსგავსი საქმიანობა და ტერიტორიები, სადაც დასაშვებია გარკვეული რეგულაციების დაცვით. როგორ შეხვდა ბაზარი რეგულაციების ამოქმედებას, რა გამოწვევებია და როგორ დაიშჩება კანონდამრღვევი დეტალურად საქართველოს მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ასოციაციის ხელმძღვანელთან გიორგი გულიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. იმ დროს, როდესაც ახლა მე და თქვენ ვსაუბრობთ, დღე აქვე ინფორმაციის მაყურებელს ვეთქვი, რომ მეწარმეთა ნაწილმა ეს რეგულაცია, რომელიც 1 იანვრიდან შემოვიდა, გააპროტესტა საპროტესტო აქციის სახით. ამიტომ საინტერესოა თავდაპირველად განმარტოთ, რა ტიპის რეგულაციაზეა საუბარი, ვის ეხება, ვის არ ეხება და რატომ დადგა ამ რეგულაციის შემოღების აუცილებლობა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად აქტუალური თემა და ეს რეგულაცია არის საკრებულოს დადგენილება, რომელიც 2020 წელს მიიღო საკრებულომ. 21-ში უნდა შესულიყო ძალაში და რას გულისხმობს ეს, რომ აი ეს თქვენ რაც ჩამოთვალეთ, აი მასალების პირობითად მეორეული საბურავები იქნება ეს თუ ადვილად აალებადი, ფეთქებადი და ასევე აქროლადი მასალების ამის რეალიზაცია არ შეიძლება გარკვეულ ადგილებში ქალაქში. ეს არის დასახლებული პუნქტები, რეკრეაციული ადგილები და ასევე ჩამოთვლილია ამ რეგულაციაში ის ადგილები, სადაც იკრძალება ამ ტიპის მასალების რეალიზაცია. ასევე წყობრიდან გამოსული ავტომობილები და მათი ნაწილები და ასე შემდეგ. ეს პრობლემა ეხლა რეალურად დიდი ხანია დგას ქალაქში, ხო? ქალაქის ცენტრალურ ნაწილში გვაქვს ფაქტიურად არაფორმალური ბაზრობები, სადაც ხდება ამ ტიპის მასალების განთავსება და რეალიზაცია, ხო? რა პრობლემას ქმნის? ყველაფრის გაყიდვა შეიძლება, შესაბამისად ის რომ ვიღაცა რაღაცას ასეთ ტიპისას ყიდის, გასაგებია, ეს ამ ადამიანებს არის შემოსავლის წყარო და მთელი ამ წლების განმავლობაში ეს იყო დაშვებული. თუმცა 2020 წელი ახსენეთ, ეხლა არის 2026 წელი, ხო? შესაბამისად მთელი ამ წლების განმავლობაში გადავადება ხდებოდა და მხოლოდ 2026 წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში. თუ ამ წლების განმავლობაში მუდმივი გადავადება ხდებოდა, ეხლა რა საჭიროება იყო რომ დავშტეს ძალაში შესულიყო, ანუ რა ფაქტორებმა განაპირობა მის გადაწყვეტილების მიღების აუცილებლობა და ქონდა თუ არა რეალურად ბიზნეს, ჩემი აზრით ალბათ ქონდა, იმიტომ რომ 6 წელი საკმაოდ დიდი დროა, რეალურად იმის დრო რომ სხვა რეალობას გადაწყობილიყვნენ და ამ ახალ რეალობაში დაიწყოთ საქმიანობა. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ რა საფრთხეს ქმნის, ხო? აქ ჩამოთვლილი მასალები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არის ადვილად აალებადი და ფეთქებადი ნივთიერებები, ხო? მაგალითად რა ნივთიერებებზეა საუბარი? მაგალითად საბურავიც არის აალებადი და როდესაც დიდი კონცენტრაცია საბურავების თან ახლა ძირითადად უწყიათ ხოლმე გარეთ, ხო? და ეს არის ძირითადად არის ხოლმე საცხოვრებელი კორპუსის ქვემოთ. წარმოიდგინეთ, ეხლა ღმერთმა დაგვიფაროს და ხანძარი რო გაჩნდეს, ხო? არც თუ ისე ისუათია, როდესაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ მაგალითად საბურავები იწვის რომელიღაც ტერიტორიას და შემდგომ. კი ბატონო, ეს უკონტროლოდ ხდება ამის დაწვა, ეს კიდე სამგე პრობლემაა, ყველაფერი ეს უკავშირდება ჩვენს ადამიანების ჯანმრთელობას, ხო? საფრთხეებს, ხო? ერთი და მეორე, იქ კიდე ჩამოთვლილი მასალებია, რომლებიც ესე ღია ცის ქვეშ განთავსება ამის არის წარმოუდგენელი და არ შეიძლება. იმიტომ რომ აბინძურებს ეს გარემოს რა, მათ შორის ნიადაგს აბინძურებს, ჰაერად აბინძურებულია დედაქალაქში ხა. ამაზე ბევრი კვლევა ჩატარდა და კიდე აყენია ეს ჰაერის გამზომები და წმუნდებით რომ მუდმივად ხდება ამ ჰაერის დაბინძურება, უფრო და უფრო ბინძურდება, ხო? ეს ყველაფერი ერთმანეთს ემატება, რა თქმა უნდა, მხოლოდ ეს არ არის, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორია, რომ გარემოს დაბინძურებას უწყობს ხელს, ხო? მეორე არის ადამიანების ჯანმრთელობა, თვითონ ის ადამიანები, ვინც იქ დასაქმებული არის, მათთვისაც საფრთხეს წარმოადგენს ეს. და აი მაგალითად ეხლა ჯართის ჩაბარების პუნქტები რო არის, ხო? ელემენტარულად რო ავიღოთ. ჯართის ჩამბარებელი პუნქტები დღესაც იბარებენ საყოფაცხოვრებო ტექნიკას, ელექტროტექნიკას, ხო? მათ ეს ეკრძალებათ ახალი კანონმდებლობით, მაგრამ არაფორმალურად ამას აკეთებენ. მერე იქ ხდება ამის დაშლა, ხო? ღიაცის ქვეშ როცა ხდება ამის დაშლა, იქიდან ამოდის სახიფათო კომპონენტები, მაგალითად ბატარეები, ასე შემდეგ, ფრეონი შეიძლება იყოს, ვერცხლისწყალი შეიძლება იყოს. ამის ყველაფრის გავრცელება ხდება შემდეგ
გარემოში და ჩვენ ამას ყოველდღიურად ვუნთქავთ და ვარსებობთ ამ გარემოში და ეს არ შეიძლება და ადრე თუ გვიან ეს უნდა მოწესრიგებულიყო. გაიხარ რა შეიძლება გადადებას, რატო გადაიდო, ხო? მერის არგუმენტი იყო ის, რომ ვერ მოხდა ამაზე ინფორმირება, სათანადო ინფორმირება მთელი ამ დროის განმავლობაში. მაგრამ შარშან იყო ამაზე სიუჟეტებიც იყო და მათ შორის მერიამაც განაცხადა, რომ კიდე ერთი წლით გადავდებთ, მაგრამ მომავალი წლის 1 იანვრიდან ეს შევა ძალაში და ამ პერიოდში შევეცდებით, რომ ინფორმირება გავაკეთოთ მეწარმეების. მე არ ვიცი ხა რამდენად გააკეთეს ეს ინფორმირება, მაგრამ იმეც ვიტოვებ, რომ მათთან კომუნიკაცია ხდებოდა მთელი ამ დროის განმავლობაში და ისინი გავთხილებულები იყვნენ ამ რეგულაციის შესახებ. კი ბატონო, საკრებულოს დადგენილებაში რა წერია, ანუ რა არის მითითებული მაგალითად თვითონ ამ რა ტერიტორიაზე არ შეიძლება ასეთი პროდუქციის განთავსება და გაყიდვა და რა ტერიტორიაზე შეიძლება. ასეთი დეტალები არის დაკონკრეტებული თუ მე ეს ცალკე ბრძანებულები და რეგულაცია რეგულაციაში არის ნახსენები, რომ არ შეიძლება მაგალითად დასახლებულ პუნქტებში იყოს ესეთი ადგილები, ხო, სარეალიზაციო ადგილები. არ შეიძლება რეკრეაციულ ზონებში იყოს. არ შეიძლება დაცულ ტერიტორიებში იყოს, ან თქვათ ისტორიულ ადგილებში, რომელიც ძეგლებთან და ასე შემდეგ. ჩამოთვლილი აქვს და ზონალურად არის დაყოფილი, რომელ ზონებში არ შეიძლება და სად შეიძლება, ესეც არის მითითებული. ესე ძირითადად ინდუსტრიული ზონები ან ქალაქის გარეთ, სადაც არ არის მაგრამ მოსახლეობასთან ახლოს. იქ ჩამოთვლილია ეს ყველაფერი. რატომ ქნის პრობლემას მაინც და მაინც მეორადი საბურავები, რადგან ეს ყველაზე ესეთი გავრცელებული საკითხია და ამაზე არის ძირითადად აქცენტი და ზოგადად პრობლემა არ არის თვითონ საბურავების გარეთ რეალიზაციაში თუ მხოლოდ მეორადი საბურავებისა და ამ ტიპის პროდუქციაშია პრობლემა? მეორადი საბურავები არ არის ესე ცალკე აღებული, ახალ საბურავსაც ეხება ეს თუ არის კონკრეტულ ზონაში განთავსებული. მეორე საბურავები აქ უფრო აქცენტი არის იმაზე, რომ იმ კონკრეტულ ტერიტორიებზე არ უნდა იყოს. მოსახლეობა რომ იდის და იქ ცვლის საბურავს, ხო, იმ თავის უკვე გამოუსადეგარ საბურავსაც ტოვებს, ხო, ამ პუნქტებში. რა თქმა უნდა, ეხლა იმგივე ორგანიზაციები თანამშრომლობთ ამ მეწარმეებთან და ჩვენ ძალიან ბევრ მათგანთან თანამშრომლობთ და გაგვაქვს ეს საბურავები და მე ჩვენ ამას პასუხისმგებლები ვართ ამის მენეჯმენტზე, ვთქვათ, მაგრამ როდესაც ქალაქის ცენტრში არის ესეთი ადგილები, ხო, ჯერ ერთი ლოჯისტიკურ პრობლემებს ქმნის, იმიტომ რომ იქ რამდენად ბევრი იყო ასეთი ადგილი ქალაქის ცენტრში? ნუ ეხლა ძირითადად ვიცით, რომ ელიავას მიმდებარე ტერიტორიაზე იყო, ხო, ესეთი ადგილები. კიდე არის სხვადასხვა ადგილას, თავმოყრილი საცხოვრებელ ადგილთან ახლოს. ეს მარტო საბურავებს არ ეხება, უფრო ეხება იგივე ჯართის მიღწევის პუნქტებს ეხება და ეხება ეგრეთ წოდებულ დაშლილებსაც ეხება, სადაც იქ მანქანებს წყობრიდან გამოსულ ავტომობილებს შლიან და მერე ნაწილებს ყიდიან. ხო, ეს უფრო სავალალოა კიდე ჩემთვის რა პირადად, მაგრამ ნუ საბურავებსაც შეეხო და ეს მე ძალიან ბევრ ქალაქში ვარ ნამყოფი და საზღვარგარეთ და არ მინახავს ესეთი პრეცედენტი, რომ ქალაქის ცენტრში იყოს ესეთი ადგილები რა. ძირითადად არის ხოლმე ინდუსტრიულ ზონებში ან ქალაქის გარეთ, ან თქვათ იგივე ავტობანებზე და ასე შემდეგ, სადაც აქ შემოდის ამნიშნავი ნაწილი, ცნობიერება. რამდენად გვაქვს ჩვენ ადამიანებს გაცნობიერებული ამ პრობლემის რეალურობა? ერთი და მეორე, რამდენად სათანადოდ მიგვაქვს ეს ინფორმაცია საზოგადოებამდე? იმის გათვალისწინებით, რომ ეს გადაწყვეტილება კონკრეტულად მერის გადაწყვეტილება, მე და თქვენ არ ხართ მერის წარმომადგენელი შესაბამისად მოახდინეთ თუ არა სათანადო ინფორმირება, ამას არ კითხავთ, თუმცა თვითონ მაგალითად ამ შემთხვევაში თქვენი ასოციაცია და ის ორგანიზაციები, თქვენ მიმსგავსი ორგანიზაციები, რამდენად აქტიურობთ იმ კუთხით, რომ საზოგადოებას მაქსიმალურად დაუხსნათ, რომ ეს რეალურად არის პრობლემა. ამ პრობლემას გარდა დაუშვათ კომერციული ხასიათისა, სოციალური ფაქტორი, ბევრი სხვა ფაქტორი განაპირობებს, ხო, მაგრამ ეს რეალურად ამის რეალიზაცია დედაქალაქის ცენტრში იქნება თუ დასახლებულ ადგილას არის ჯანმრთელობისთვის ჯანმრთელობას დაკავშირებული პრობლემა. ამას რამდენად აქტიურად აკეთებთ და რამდენად სწორად გვაქვს გაცნობიერებული, რას ნიშნავს რეალურად ნარჩენების მართვა? ძალიან კარგი კითხვა არის. ცნობიერების ამაღლებაზე რომ სამუშაო გვაქვს და ძალიან ინტენსიურად სამუშაო გვაქვს და ესეთი კამპანიებია დასაგეგმი, რომელიც მიიტანს ამ ინფორმაციას ყველა დაინტერესებულ თქვათ ფიზიკურ პირთან თუ იურიდიულ პირთან. ხო, ჩვენი ძალებით რა თქმა უნდა ამას ვაკეთებთ, კამპანიებიც გვაქვს, მათ შორის სოციალურ ქსელებში. ეხლა წელს გეგმავთ ფართომასშტაბიან კამპანიას და გვინდა რომ მუნიციპალიტეტები ჩაერთოთ ამ საქმიანობაში და
ხელს ფიქრობთ, რომ უიცავთ დიდ ნაწილს მუნიციპალიტეტებში გვინდა ჩავიდეთ და მათთან ერთად გავაკეთოთ გარკვეული ღონისძიებები, მათ შორის ვესაუბროთ სკოლის მოსწავლეებს, იქ ადგილობრივ მოსახლეობას, ამ ნარჩენებთან დაკავშირებით, ავამაღლოთ მათი ცნობიერება და შევთავაზოთ გზები, რომ როგორ უნდა მართონ სწორად და შევქმნათ ინფრასტრუქტურა ამ მუნიციპალიტეტებში. ეს ჩვენი საქმიანობაა ნამდვილად, ეხლა რეალიზაციაზე ვერ გეტყვით ვერაფერს, იმიტომ რომ ისინი მეწარმეები არიან და თუ ამას ეხლა კანონი განუსაზღვროს, რომ სად შეიძლება მათ მოახდინონ რეალიზაცია და სად არა, ერთს გეტყვით, რომ კანონის აღსრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ კანონს მივიღებთ, ყველასთვის თანაბრად უნდა ვრცელდებოდეს. თქვენ ხახსენეთ საუბრისას, რომ მიუხედავად იმისა, რომ პირობითად ჯართის პუნქტებში არ შეიძლება რაღაც კონკრეტული ელექტროტექნიკის ჩაბარება, მაინც ხდება ამის ჩაბარება. ანუ ეს აღსრულების ნაწილში პრობლემა გვაქვს და რამდენად ასეთ სიტუაციაში რამდენად შედეგზე ორიენტირებული იქნება, როდესაც რეგულაცია შემოგვაქვს, როდესაც ჯერ კიდევ გვაქვს აღსრულების ნაწილში პრობლემა. ხო, ესეც არის, რა თქმა უნდა, როცა რეგულაცია შემოგვაქვს, ამას სჭირდება აღსრულება, ხო? ამას სჭირდება ინფორმირება, აღსრულება. ეს აუცილებელი პირობა არის, ხო? ეხლა ამ შემთხვევაში მუნიციპალური ინსპექციას ეხება ეს და ძალიან ინტენსიურად დაიწყეს აღსრულება, ხო? სხვანაირად ეხლა ამ რეგულაციას ვერ ამოქმედებ, ხო? თუ აღსრულება არ არის. იგივეს ვესაუბრებით ჩვენ გარემოსდაცვითა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ვისაც ეხება ამ ნარჩენებთან დაკავშირებული რეგულაციების აღსრულება, ხო? და ვცდილობთ, რომ დავარწმუნოთ, რომ აუცილებელია ეს, რომ გავაკონტროლოთ, ახლა ჯართის ჩამარებულ პუნქტებზე ვსაუბრობ და ზოგჯერ ეს მეწარმეები საერთოდ არ არიან რეგისტრირებული არსად. სულ მცირე რეგისტრაციას მაინც გულისხმობს, რომ ესეთი პუნქტები უნდა იყოს დარეგისტრირებული და მათ გარკვეული მოვალეობები და ვალდებულებები გააჩნიათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ხდება ამის ყველაფრის ერთდროულად თქვათ აღსრულება, მაგრამ აუცილებელია რომ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადაიდგას. კიდე ამ რეგულაციას თუ დაუბრუნდებით, გეტყვით რომ იქ ის ადგილები, სადაც რეალიზაცია მოხდება ასეთი მასალების, რომელიც ჩამოთვლილი არის ამ დადგენილებაში, ხო? აუცილებლად უნდა იყოს მოწყობილი იმგვარად, რომ უნდა იყოს გადახურული, უნდა იყოს კედლებში მოქცეული, ხო და მყარი ზედაპირზე უნდა ხდებოდეს, რომ ნიადაგი არ დაბინძურდეს. ანუ მინიმალური მოთხოვნები აქვს დაწესებული, ხო? ეს მოაწესრიგებს მათ საქმიანობასაც. მე მესმის ძალიან განვიცდით ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ამ ადამიანების უკან ოჯახები დგას, მათი ეს საარსებო წყარო არის და ამის რეალიზაციით ვთქვათ ირჩენენ თავს, მაგრამ ეხა კანონი თუ გვაქვს ხო აღსრულებაც ხო საჭიროა, რომ თანაბრად ის დიდი კომპანია იქნება, მცირე თუ ვინმე მეწარმე, მას უნდა კონდეს კანონს უნდა დაემორჩილოს, ხო და ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემები მოსაგვარებელია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა, სიამოვნებით გიმასპინძლებს სხვა გადაცემებშიც. გიორგი გულიაშვილი იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი.